ORS-ის კენ წავიდა ყველაფერი. უმუშავარი ახლა ნაგავსტურთან ხო ერთეული კაფეთი ავიღოთ. გამიგე. დილის აკეთია მოსკოვი, პური ახლა შევწამეთრა. აი ნაგავსტურთან ხო ნაგავი დატურთან შე ფული ავიღოთ. ხალხი უმუშავარია. გზები კეთდებოდა, აღარ გაზი შემოსული იყო, გაზი იყო დასაქმებული. არჩევნების მერე გაჩერებულია. დაჯდა ტახტზე, იმის აწინააღმდეგო სიმართლე სიტყვი თუ არა, კლეთქებში გაგაყოფილებენ თავსა. აი ამიტომ ვერიგე. ჩემცი და სამუშაო ადგილები. პირადად ოჯახში მე შემეკნა პრობლემა, რომ საქმიანობა არ იყო და ვერ მუშავდა. სამი შვილიზე დავარდა, როგორია უმუშევარი იყო სახლში. დავით ბაქრაძის მესერავის არ ვაქებდა, ვადიდებდა ხმასაც. დანარჩენი აღარაფერი მკითხოთ. ყვანი არ არის, მერაბიშვილი არის, სამართალი არის. მე ასე მგონია, რომ კაცი იყო თავისებურად ძალიან ძლიერი კაცი და უსამართლოდ მოექცა. ფაქტიურად არაფერი შეცვლილა, ფაქტიურად, თუ არ ვიტყვი, ორესობისაკენ წავიდა. ეხლა მე ვერ დავაბრალებ. ვერც ახლა პელეტოშო ოსმანა კოჰაბიტაცია ვლა იმის ბრალია ვლა. გლეხმა ეგ სიტყვა არ იცის რა არის. გლეხი უყურებს ყვალინდელ ცხოვრებას. რა დააშავა? ანუ არაფერი არ დაუშვებია იმ კაცს. ახლა იქ ერთი მეორეზე რაღაც შიდა ისინი წარმოიშვა წინააღმდეგობაც არის. იმ კაცს არაფერი დასაჭირი არ ხომ. ძალიან კარგად მიხვდა იმ კაცს. თავისი საქმე. თავისი საქმიანობაში რა. კარგად ახლა რატო უნდა იყოს დაკავებული აზიარება? ჩვენ უდის ხალხი ახლა აი დისოფელია ძალიან. რო ის და სულ მაგას ფიქრობს ერთი კაცი ყველდებოდა ვერ შევინახეთ. ბანაში რა. ხოდა ესაც ვერ შევინახე და მაგაზე ესე იგი განცხადება რომ დავწერე გამოძებნოს თბილისში. ხელნა მოვაწეროთ ყველა თითქმის. რო გამოუშვა. გამოუშვა.